თუ დახმარება, გვერდში დგომა, წარმატება, წინსვლა არამარტო ქართველის, არამედ სხვა ეროვნების, იმიტომ რომ ჩვენთან მარტო ქართველები არ დადიან ამერიკის კუთხეში, არიან სხვა ეროვნების ახალგაზრდები, ხელშეწყობა და გვერდში დგომა თუ აგენტობა, ну, არ ვიცი, ვერ გეტყვით და ამიტომ მე არ ვღებულობ მაგ ტერმინს. ნამდვილად არ ვღებულობ. გაიხსნა 2008 წელს, 8 აგვისტოს და უკვე 15 წელია ფუნქციონირებს და ძალიან წარმატებულად მუშაობს არა მარტო ჩვენ ქალაქში, არამედ რეგიონში. ახალგაზრდები ყველანაირად ჩვენს ხელს უწყობთ, რომ გამოიყენონ თავიანთი შესაძლებლობები და ну, რა ვიცი, მე ამაში ვერაფერს ვარ ხედავ ისეც, პირიქით ალბათ ძალიან სასიამოვნო იქნება, როდესაც რამოდენიმე წლის მერე შენს მიერ გაზრდილი, წარმატებული ახალგაზრდა ხვდება და ის უკვე წარმატებულია და ის უკვე რაღაც თავისი წვლილი აქვს შეტანილი საზოგადოებაში. ესეც რა არის ახლა ამერიკის კუთხე? ძირითადად სამთავრობო დაწესებულებაშია, ბიბლიოთეკაში განთავსებული ყველგან და ჩვენ ძალიან ისეთი ჭიდრო კავშირი გვაქვს ადგილობრივ მერიასთან, თვითმმართველობასთან და როგორც ასეთი თუ დაუშვათ ახალგაზრდის აღზრდა, მისთვის განათლების მიღება, მისთვის რაღაც კარგის მიცემა, თუ აგენტობა, ალბათ მართლა დაგვაზარალებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვაძლევთ ახალგაზრდებს და ძალიან ბევრს საშუალებას, რომ არა მარტო ინგლისური ენის შესწავლა, არამედ აქ საუბარია თანამედროვე ტექნოლოგიებზე, რომელიც აფინანსებს ამერიკის საელჩო და გვიგზავნის ამ თანამედროვე ტექნოლოგიების სხვადასხვა მოწყობილობებს, თამაშებს, წიგნებს, ну, вахорцелებს სხვადასხვა პროექტებს, ადიგენში, ასპინძაში, ნინუწმინდაში, სოფელი ჯიგრაშენი პირლად გავიგე ის სოფელი და ძალიან მესიამოვნა და ძალიან ხელი შეუწყვეთ ჩვენი ახალგაზრდებს, სკოლა დაუფინანსეთ და თვითონ ატარებენ კვლევას, რა ჭირდება თემში, რა არის პრობლემა თემში და შემდგომ უკვე წერენ პროექტს და ამაში ჩვენ კვლევებშიც ვუტარებთ ტრენინგებს, რომ როგორ ნაწარმოონ კვლევები და პროექტის წერაშიც ვუტარებთ ტრენინგებს და ვასწავლებთ პროექტის წერას და გამარჯვებული გუნდი უკვე თვითონ ფინანსდება და ღებულობს იმას, რაც თვითონ სურს თემში, რაც არის პრობლემა. ეს არის აგენტობა? ეს დახმარება, ხელშეწყობა, გვერდში დგომა, სხვა არაფერი. და ძალიან ბევრი პროექტია ასეთი განხორციელებული, არც წარმომიდგენია და ვერც წარმომიდგენია და არც წარმოვიდგენ. იმდენ კარგ სასიკეთო საქმეს ვაკეთებთ ჩვენ რეგიონისთვის, ამერიკის კუთხე, რასაკვირველია ამერიკის საელჩოს დაფინანსებით ხდება ეს ყველაფერი, რომ აი შემდგომში მართლა გაგვიჭირდება და აი მართლა რთული იქნება იმის წარმოდგენა, რომ ჩვენ ვერ გაუკეთებთ რაღაც კარგს ჩვენ ახალგაზრდებს და ვერ შეუწყობთ ხელს რაღაც მათ გამვითარებაში. ეს ძალიან, მე არ მინდა ამის წარმოდგენა.